ახალკაცი ახსენეთ, არაჩვეულებრივი მწვრთნელი წამიკითხავს და გამიგია მის ურთიერთობაზე სპორტსმენებთან და სპორტსმენის ოჯახის წევრებთან. თქვენ თვითონაც მწვრთნელი ხართ, ამხელა აკადემიას ხელმძღვანელობთ. აი მამობრივი კუთხით რომ მიუდგეთ, რა მნიშვნელობა აქვს მწვრთნელსა და ბავშვის ურთიერთობას? ეხლა მაშინ გადმოსახედიდან სულ ესე იგი სულ ვამბობდით ჩვენ რა გრუბია და რა გრუბია რა სულ ბაზაზეა, სულ ზბორებზეა, სულ აი და რასაც გველაპარაკებოდა ის გადმომაქმია ბავშვებზე რა, ზუსტად რა. და ახლა ბავშვები ამბობენ. ხო, ახლა ეს ბავშვები იტყვიან, იმიტომ რომ სხვანაირად იყო ეს კაცი იყო პროფესიონალი, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ მოასწრე რა, თუ მოკიდი აი ამ საქმეს, ეს ამას უნდა ბოლომდე უნდა. მე მიკვირდა კაცო სულ 24 საათი იყო დინამოს ბაზაზე იყო კაცო, მეთქი ცოლი არა ყავს, შვილი არა ყავს, სახლში რა არენატრე არ მიდის. და იმას გვცხოვდა, თვითონ რასაც აკეთებდა იმას გვცხოვდა ჩვენც. მაგრამ ჩვენთვის მიუღებელი იყო, იმიტომ ახალგაზრდა ხარ, ყველაფერი გინდა მოასწრო და ეგრე არ არის რა. როგორც ვიცი, სიგარეტის მოწევას დაანება თავი, როცა მწვრთნელობა დაიწყო. ეს ნახა, მე სიგარეტი არ მომიწევია ჩემ ცხოვრებაში და ახლაც არ ავიწევ სიგარეტს, მაგრამ ბატონი ნოდარი ეწევოდა დღეში 4 პაჭრას და 3 პაჭრა სიგარეტს. და რო ეთქვა ფეხბურთელები, ფეხბურთელი რამოდენიმე ჩვენთან ეწევოდა. და რო ეთქვა ფეხბურთელების რომ არ მოწიო, დაანება რამხელა ნების ყოფა უნდა ქონდეს. სამი ოთხი, ხო, ეგ არის სამი ოთხი პაჭკას ეწევოდა, ესე იგი დღეში რა. და ესე იგი რო ესე იგი ფეხბურთელებს ეთქვა რომ არა სიგარეტი არ არის კარგი და არ მოწიო, თვითონ გადააგდო სიგარეტი რა. აუ, ჩემო აი ეს მაგალითი რამდენად მნიშვნელოვანია. მე ეს მისაბაძი იყო ყველანაირად ეგეთი პროფესიონალი. აი მიხაროდა, აი რო უყურებდით გვიხაროდა რა. რო გეტყოდა ძალიან ნიჭიერი კაცი იყო რა. და იგივეს რასაც მეუნებოდა ახლა იმ სიტყვებს ვიმეორებ ამ ბავშვებთან მიმართებაში.